ილია როგორი ისეთი რაღაცა არის არა, ხა ილია შიოლაშვილი, ხო? ილია შიო, აი თითქოს რაღაცნაირად ერთი პატარა კომენტარი და ლექსად დაუწერეს რა ამ კომენტარში და ძალიან მომეწონა ეს და თქვენც მინდა გაგიზიაროთ, აი მშვიდობა დაგვიდგეს წამშიო, გადარჩენა წამს შიო, ილიასია წამს შიო, სიხარულია ხალხშიო. აი ძალიან ნიშანდობლივი არ არის ეხა ეს რომ რაღაცნაირად ამ ყველაფერს შიო ამთავრებს რა, მაინც რაღაცნაირად რა, თუნდაც ილია შიოლაშვილსაც შიო ამთავრებს და ეს ძალიან ისე მომეჩვენა რა, აი კონკრეტულად ამ ლექსთან დაკავშირებით, მაგრამ დღეს შევედი და რაღაც მაშინ შიო მესამე რო აკურთხეს პატრიარქად და ესეთი პოსტი დავდევით, რომ უწმინდესი და უნეტარესი შიო მესამე და ერთ ორ დღეში მოვიკითხე ეს პოსტი, შევხედე უბრალოდ, მაინტერესებდა რამდენი ლაიქი ქონდა და აი წარმოიდგინეთ რამდენი აქვს, 777 რა. და ეს რო დავინახე უცბად, მეთქი 777 ლაიქი, თან შვიდიანი თქვენ ხო იცით რომ არის რაღაცნაირად უფლის ციფრია, ხო? 3 პლუს 4 რა, 7, ანუ უფლის ციფრია რა, 3 4-ია რა და ესე იხსნება საერთოდ ეს ციფრი და თან ხა კვარაცხელიას საყვარელი ციფრია, ხო? ვიცით ჩვენ ეს ყველაფერი და ესეც შემთხვევით არ ხდება რა. ეს ამბავი ჯერ.